ჭიჭო. ბატონო. ჭიჭიკო. ჩემო სიყვარულო. რაც ხა უნდა გითხრა ახლა და არ გადეირია. მითხარი. ამ ზაფხულზე ხო წამიყვან დასასვენებლად. ერთი კვირით წევიდეთ რა იქნება ბათუმში. იცი რა მომენატრა? ცხელი სიმინდი. რა იყო? მე სიოჟა ხასიანებო ცხელი სიმინდი თუ მოგენატრა. 2 ჰექტარი გვაქვს ხანა, ეგერ წამოდი მომეხმარე და 1 ჰექტარი შენ შეჭამე თუ გინდა ცხელ სიმინდად. მე მეტი რა გინდა? რა უჟმური კაცი ხარ რა. ყველაფერში გელაია რავა უნდა გჯობდეს. რაში მჯობია ერთი გელაია მაინტერესებს. რაში გჯობია და მაგის სიცოლე შენ გენაცვალე ოთხივე სეზონზე სხვადასხვა ადგილიდან იღებს სელფებს და მე Facebook-ის პროფილზე ოდნოკლასნიკებში რა ფოტოც მედო ის მიდევს. აი, კიდე რათი მჯობია? კიდე რათი გჯობია და ყოველ საღამოს სახლში მოდის და რაც მთავარია მთვრალი არ მეეთრება. კაი, კიდე რითი მჯობია? კიდე რითი გჯობია და 24 საათი დომინოს არ თამაშობს, შენს წავიდ ეზოში. კაი და კიდე რითი მჯობია? ახლა ყველაფერს ნუ მათქმევიე ფიცო. შენ გალო ცოტა ნორმალური თუ ხარ, რას ლაპარაკობ შენ? რას მინდა ყველაფერს ნუ მათქმევებ, რა თქმა უნდა. აი ახლა ვიხუმრე, რა იყო რა? რა ახლა იხუმრე რა ის კაი, რა იყო, ვიხუმრე რა დაგემართა. ისე? ხო. გახსოვს ბოლოს რო ვიყავით დასასვენებლად, რა კაი იყო ისე რა, მაგრად მახსოვს ის ქობულეთი იყო თუ ბათუმი? გაგრა. გაგრა. გაგრაში ვიყავით. 91-ში რომ წამიყვანე დასასვენებლად, სოხუმი მაშინ ჩვენი იყო. რა უმადური ქალი ხარ, კაი ერთი, ჰა. რა უმადური ქალი ხარ. მე ვარ ბიჭო, ბოთე ბიჭო. მე ჩემი ბრალი არის, ჩემი ბრალი არის. ორმა ქმარმა ვერ მოუძლო ამას და მე მქონდა ტვინი რომ ამყავდა. ვიმე. სამ მქონდა ტვინი ერთი ჩემ თავში ჩამახე და მაშინ. კაი რა, შენი ჭირი მე. საქორწილო კაბა უფრო ბევრჯერ მეცვა ვიდრე კუპალნიკი. ეს ეხლა კიდე იმას იძახ, არა კაცო, გეუნები რა, ტვინი არ მქონდა თავში გეუნები მაშინ. ტვინი არ მქონდა, მაგრამ ახლა რა გავაკეთე? რა გავაკეთო ახლა აღარ შემიძლია რა, რა გავაკეთე რა. ისე შენ დაგავიწყდა მე ექიმმა რა მითხრა? რა გითხრა? დასვენება გჭირდებაო. ან უნდა წახვიდე ზღვაზეო და ან მთაშიო. ხო გახსოვს? ანუ ექიმმა გითხრა? კი. კარგი. მოდი მაშინ შენ ის რა ქვია, ის ჩემი ახალი შარვალი დაისვრა პერანგი მიდი ის აი, შენ გენაძვალე მე ჩემო სიყვარულო. სად მივდივართ? ზღვაზე თუ მთაში? ახალ ექიმთან. წამოდი. არ მინდა. წამოდი, არ მინდა ექიმთან არ მინდა ექიმთან კაცო. ვაიმე დედა, არ მინდა ეს ექიმი, არა.